მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ხართ აღზედ ღნაჩვი 플ეის და დღეს ისევ დაგვიბრუნდა ჩვენი ანზორა, რომელსაც ტორტი ავუფლეთ ქეთ წინა ვიდეოში და ვაპირებდი ცოტა ვცდილობდი გავლას, მაგრამ ვერ გავიარე ეს ჩვენი ტური, ამიტომაც ეხლა ისევ ვცდი. ახლა რეკლამის მერე დაგიბრუნდებით, რანც ინტერნეტს გავთიშავ. всё, მეგობრებო, მორჩა ის ინტერნეტიც გამოვრთე და აი ჩვენი მეზობელი ისევ ანზორა. როგორც მახსოვს წინა ვიდეოდან სანთლებს იღებს, უბერავს, სანთლებს იღებს, ტორტში აჭობს და უბერავს. ხა მე წინაზე შეცდომა დავუშვი იმაზე, რომ ეგრევე ტუალეტში გაიქცა, ლაქსატივი რომ ჩავყარე, ერთი პრანკი გამოვრჩა. აა და აქეთ ჩამოდის. კაი, ამას მაშინ ეგრევე აქ ჩავუყრე. ეს კამერა ცოტა ქვევით დავწიო. წაიკითხე? ანზორა ადის ზევით. ეხლა მე წავალ უჯრაში. უჯრაში რა არის? მარკერები, ის ამდენი რაღაცა. ესე. მოუსწრაფი ლითერი. და გარდერობში. აი ეგრე. გამომივიდა. აბა ეხლა ვნახოთ თუ გამოვა. ეს იპოვა. გაიქცა, სურათი შეამჩნია. გაბრაზდა. ჩვენი ანზორა. გაწმენდს, გაიქცევა იქ, იქ დახვედრილი აქვს. და ასე. სანამ ეს აქ გაბრაზებულია, მე ავალ ზევით. ჩავდო ეს. ავაფეთქე უკვე ორჯერ. ხო კაია, მეთქი აქედან ამოვათქო. ტელევიზორი შეგვიძლია, არ შეგვიძლია. მოდი კიდე კვერცხი. აი, კვერცხს მერეც ვიზავ. აიღო. ეხლა იგივე მოხდება რაც სამ სერიაში, წინა სერიაში აფეთქდება. ბუმ, ატომური ბომბა. ეხლა კვერცხი მინდა. და კიდე ერთი პრანკი მრჩება რაღაც. ეს კვერცხი. დროზე. ესე კვერცხი. და კიდე ერთი რა იყო პრანკი? აქ იყო რამე. ყველაფერი არ იყო, ხო? არა. ეს რა არის? ის ავიღე რა ქვია, საპონი ავიღე. ხო შეიძლება? აა, კიდე შეცდომა დავუშვი. კარგით, მაშინ ეხლა დავამთავრებ ეპიზოდს და თავი დავცდე. მივხვდი რა, აუ საპონიც იყო. შო ეპიზოდის დამთავრება მინდა. ხუთი პრანკი, უფრო კარგია, მაგრამ უფრო ისე მინდა. ეს ავწიო კამერა. ეს წავიკითხეთ უკვე წინა სერიაში. თუ გაინტერესებთ რა ხდებოდა, როგორ ავუფეთქე ტორტი, მაგრამ აქაც ნახეთ უკვე, მაგრამ თუ გაინტერესებთ როგორ ავაფეთქე, ნახეთ წინა სერიაში. ახლა სანამ წასულია და მარკერით ეს. მერე არა, ჯერ არა, ჯერ ეგრევე ტუალეტი. აჰა, აქ მოვამზადებ. ესე საპონი აიღე. საპონი ძირს დაუგდე. ეხლა უკვე მზად ვარ. და ეს ჩავუდოთ. მაქსიმალური პრანკი იქნება ახლა. ეს აქეთ. ხა წადი ზევით. და ზევით რო ავა, ეს ქვევით ჩამოვა. ეს მომზადებული მექნება უკვე. აჰა. მაიკროვეივი არა, box with candle. Firework box with candle. გაიქცა, სურათი ნახა. ხელის მოხდეს ხოლმე. როცა ეგ ის ხოლმე და დავაი, ეხლა სუპერ ფეილი უნდა ვნახოთ ჩვენი მეზობლის. ჯა. და აქეთ წავედით. რა ხდება? ოპა! წელი არა, ეხლა ყველაფერი მოიწე ხა. წელიც დაამატა. შობ ვარ კაიფობ. ტუალეტიც ნახა. ზევით მერე კვერცხის და დინამიტი. და всё მორჩება. სამი აფეთქება მაქვს. ანუ წინაზე ძალიან დებილური შეცდომები დავუშვი, ეხლა მივხვდი. კაი, ეხლა ანზორა მოდის ზევით ტორტის ასაღებად. და всё მორჩება. არა, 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 ჩახუდე. всё, გარდერობში დაიმალე. всё, ეს სერიაც დავხურეთ. ესაც ნახა. და კიდე ერთი პრანკი ტორტის იქნება. ოთხი აფეთქება გავუკეთეთ. ეგ თოფის რო ხედავთ, აი ამას ოთხი აფეთქება გავუკეთე უკვე. და ეს მეხუთე იქნება ტორტის. მი ა ბუმ, ატომური ბომბა. ხუთი აფეთქება. всё, ეს იდეალურად გავაკეთეთ. ეხლა მივხვდი. всё, viewer rating 100. შემდეგში რა ხდება ეხლა ვხვდები? დაბლოკილი მაქვს? აა, ნუ ეს შემდეგი ტურები არ არის ჯერ გამოსული. ანუ ვეღარ გადავუყევ? მეც. ოფშიონებში ხო არა არამე. მოიცა მეგობრებო, გავარკვევ და დაგიმეორებთ. ანუ არაფერი არ, ანუ გამოსული არ ყოფილა ჯერ სერიები ამისი თვითონ გაგრძელება, ეხლა წავაკითხე იქ თვითონ იმაში, description-ში. ამიტომაც შემდეგს ან ამის მეორე სეზონს გადავიღებ, ან სულ სხვა თამაშს. სიამოვნებით ვითამაშებთ შემდეგ სერიას, მაგრამ რა ვქნა დაბლოკილია. ამიტომაც ეხლა დავხურეთ ვთქვათ ეს თამაში. სამი ტური იყო მართლა მაგიტომ, მაგრამ არა უშავს რა ვქნათ. თუ მოგიდებათ კიდე მეორე სერიის გადაღება, დამიწერეთ კომენტებში, ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა და მადლობა ყურადღებისთვის.